Hey, ეს ჯოშია და ეს არის ჩერნობილის მითები. ყველა ჯერ კიდევ შეერამათ, მათ შორის შენს. ნომერი 50. ხალხი შეიკრიბა სიკვდილის ხიდზე, რომ დაეთვალიერებინათ მეოთხე რეაქტორის აფეთქება. სიკვდილის ხიდი რეალურია. ის ჩერნობილის ატომური ელექტროსადგურიდან 1.2-დან 1.9 მილამდე დაშორებით მდებარეობს. რადიოაქტიური სინათლის სხივი ცაში აიჭრა, მაგრამ აფეთქების საყურებლად შეკრებილი ხალხი არასდროს ყოფილა. ხალხი ბინებიდან არ გასულა. ისინი ეძინათ. რადიაციამ არ მოკლა 50,000 მცხოვრებიდან არც ერთი, ვინც სადგურში არ იყო გამოძახებული. ყოველ შემთხვევაში არადაუყოვნებელი მწვავე რადიაციული მოწამლით. ხიდზე ხალხი აშეკრებილა, მაგრამ იმ ღამეს ზოგიერთისთვის რეალური შედეგები ჰქონდა. ნომერი 49. ჩერნობილის მახლობლად მყოფი ყველა ადამიანი რადიაციით მაშინვე გარდაიცვალა. ავტორი სვეტლანა ალექსიევიჩი, რომელმაც დაწერა წიგნი ჩერნობილის ხმები, ესაუბრა ქალაქის ბევრ მცხოვრებს. ისინი არ გარდაცვლილან, მაგრამ ზოგს თავის ტკიოდა და პირში მეტალის გემო ჰქონდა. ეს იყო ყველაფერი. სერიოზული შედეგებისთვის ბევრად უფრო ახლოს უნდა ყოფილიყავი, მაგრამ მეხანძრეებისთვის ყველაფერი იმაზე უარესი იყო, ვიდრე ადამიანების უმეტესობას გონია. ლიუდმილა იგნატენკო, მეხანძრე ვასილი იგნატენკოს ცოლი ამბობდა, რომ სანამ მისი ქმარი რადიაციული დაავადებით გარდაიცვლებოდა, მან მისი ხელი ასწია და თითქმის მხოლოდ ძვალი იყო დარჩენილი. ლიუდმილა ამბობდა, რომ მისი ფილტვების და ხვიძლის ნაწილები პირიდან ამოსდიოდა. ის საკუთარ შინაგან ორგანოებში იხჭობოდა. ყველას ერთნაირად არ შეეხო ეს უბედურება და კატასტროფის მასშტაბი ბევრად ღრმა იყო, ვიდრე ბევრს ეგონა. ნომერი 48. კატასტროფა იყო მოულოდნელი. კატასტროფა არსაიდან არ გამოჩენილა. ხალხს გონია, რომ ასე მოხდა, მაგრამ საბჭოთაებმა იცოდნენ, რომ ძალიან დიდ რისკზე მიდიოდნენ. რეაქტორის ოპერატორები მუდმივად სტრესში იყვნენ. უკვე რამდენიმე შემთხვევა იყო, როცა კატასტროფა ძლივს აიცილეს. ამიტომ 1980 წელს საბჭოთაებმა რეაქტორზე საიდუმლო კვლევა ჩაატარეს. აღმოაჩინეს, რომ იყო ციტატა 9 ძირითადი კონსტრუქციული ხარვეზი და თერმოჰიდრავლიკური არასტაბილურობა, რაც უსაფრთხოებას საფრთხეს უქმნიდა. გამომძიებლებმა დაასკვნეს, რომ ეს არ იყო კითხვა, მოხდებოდა თუ არა კატასტროფული შეცდომა, არამედ როდის მოხდებოდა. კონსტრუქციული ხარვეზების გამოსასწორებლად არანაირი მცდელობა არ ყოფილა. ოპერატორებსაც კი გაუფრთხილებიათ, რომ ეს ხარვეზები კატასტროფის შემთხვევაში მათ ზომბებად გადააქცევდა. მუშებს რისკების შესახებ არაფერი იცოდნენ. რისკები ცნობილი იყო, მაგრამ ინფორმაცია მკაცრად კონტროლდებოდა. ნომერი 47. საბჭოთაებმა 3 Mile Island-ზე მომხდარი ავარია პროპაგანდისთვის გამოიყენეს. 1969 წელს აშეტეშოს 3 Mile Island-ზე ბირთვული კრიზისი შეექმნა. შეიძლება იფიქროთ, რომ საბჭოთაები ამ ამბავს პროპაგანდისთვის გამოიყენებდნენ. ასე არ მოხდა. ახალი ამბები მკაცრად ცენზურებოდა. ჩინოვნიკებს არ სურდათ ვინმეს ეფიქრა, რომ ატომი რამე სხვას წარმოადგენდა, გარდა მშვიდობისა და სრულად კონტროლირებადისა. აშშ-ში ხელისუფლებაც მსგავსად იქცეოდა, უბრალოდ სრულ ცენზურას არ ახორციელებდნენ. მიუხედავად ამისა, საბჭოთა კავშირმა ეს მომენტი ბოლომდე არ დაკარგა. სულ მცირე განაცხადეს, რომ 3 Mile Island-ზე მომხდარი ავარია ამტკიცებდა, რომ კაპიტალიზმს ბირთვული ელექტროსადგურის მართვა არ შეუძლია. მაშინაც კი, როცა საბჭოთა კავშირი დუმილს ინარჩუნებდა, კატასტროფის შესახებ ამბები მათ საზღვრებს გარეთ ვრცელდებოდა. ნომერი 46. დასავლური მედია ჩერნობილის მოვლენებს ზუსტად ასახავდა. 2014 წელს 60 Minutes-მა გამოუშვა პროგრამა სახელწოდებით ჩერნობილი კატასტროფა, რომელიც არასდროს დასრულებულა. ექსპერტმა, რომელიც Atomic Insights webგვერდისთვის წერდა, განაცხადა, რომ ეს გადაცემა არა მხოლოდ პროპაგანდისტული ან ანტიბირთვული იყული იყო, არამედ ანტირუსულიც. არსებობს ბევრი მაგალითი ყალბიან დამახინჯებული დასავლური ამბებისა ჩერნობილის შესახებ. საბჭოთა კავშირმა თავადაც არ დაიხმარა თავი ინფორმაციის დამალვით. რუსებმა თავიანთი ვერსია დაანონსეს. მას პატრიოტულს უწოდებდნენ, ამიტომ შეიძლება დამახინჯებული ყოფილიყო. ანგარიშები და ხმები ადამიანის მსხვერპლზე არაერთგვაროვან სურათს ქმნის. ნომერი 45. ათასობით ადამიანი მაშინვე დაიღუპა. მაშინვე კატასტროფის შემდეგ United Press International-მა განაცხადა, რომ 2000 ადამიანი დაიღუპა. პენტაგონი ამბობდა, რომ მეორე დნობა მოხდა. ორივე ინფორმაცია მცდარი იყო. როდესაც რეაქტორი აფეთქდა, მხოლოდ 2 ადამიანი დაიღუპა. კიდევ 28 ადამიანი 3 თვის განმავლობაში გარდაიცვალა მწვავე რადიაციული სინდრომის გამო. მომდევნო 10 წლის განმავლობაში კიდევ 11 ადამიანი დაიღუპა. ანგარიშები მიუთითებს, რომ დაბინძურებულ ტერიტორიებზე კიბოს შემთხვევები გაიზარდა. შეფასებებით შესაძლოა საბოლოოდ 4000 ადამიანი დაიღუპოს ამის გამო. სხვა წყაროები ამ რიცხვს 16000-დან 93000-მდე ასახელებენ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, არავინ თანხმდება გრძელვადიან ჯანმრთელობის შედეგებზე. შიში ბევრად უფრო შორს გავრცელდა, ვიდრე უშუალო ტერიტორია და მოულოდნელად გავლენა მოახდინა გადაწყვეტილებებზე. ნომერი 44. რადიაციამ მასიური აბორტები გამოიწვია მთელ ევროპაში. მართალია, ზოგმა ადამიანმა ორსულობა შეწყვიტა, მაგრამ ეს შიშის გამო მოხდა. დანიაში, მიუხედავად იმისა, რომ რადიაციის დონე არ წარმოადგენდა მნიშვნელოვან საფრთხეს ჯერ კიდევ დაუბადებელი ბავშვებისთვის, მაინც გაიზარდა ნაყოფის დაკარგვის შემთხვევები. აბორტების რაოდენობა სხვა ქვეყნებშიც გაიზარდა. შვედეთში, ნორვეგიაში, დასავლეთ გერმანიაში, ასევე გაერთიანებულ სამეფოში და საფრანგეთის ზოგიერთ რეგიონში ორსულობის შეწყვეტის შემთხვევები გაიზარდა. შეფასებით მთელ ევროპაში შესაძლოა 100,000-დან 200,000-მდე ზედმეტი აბორტი განხორციელდა. ორსულობაზე წუხილი ფართოდ იყო გავრცელებული, მიუხედავად იმისა, რომ მეცნიერება ამას არ ადასტურებდა.
ნომერი 53. რადიაციამ ფართომასშტაბიანი თანდაყოლილი დეფექტები გამოიწვია. ფართოდ იყო გავრცელებული შიში, რომ ბავშვებს არა მხოლოდ ადრეული კიბო, არამედ თანდაყოლილი დეფექტებიც შეიძლებოდა განვითარებოდათ. ხალხი წარმოიდგენდა ისეთ ეფექტებს, როგორიც იყო პატარა ან დიდი თავები და დეფორმირებული თვალები, რაც იაპონიაში ატომური დაბომბების შემდეგ შეინიშნებოდა, ან რუსეთისისა და აშშ-ის ბირთვული გამოცდების ადგილებთან ახლოს. ბოლო დროს აშშ-ის ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტების მიერ გამოქვეყნებულ ნაშრომში მეცნიერებმა დაწერეს, რომ მათ, ციტატა, ვერ აღმოაჩინეს მტკიცებულება იმისა, რომ ჩერნობილის ავარიის შედეგად გამოსხივებამ გენეტიკური ცვლილებები გამოიწვია, რომლებიც ბავშვებს გადაეცემოდა. რადიაციულმა ნალექმა გამოიწვია უცნაური ისტორიები, მათ შორის მუტანტებზე. ნომერი 42. მუტანტი. ცხოველები და ადამიანები არსებობენ. მუტანტი ურჩხულებისა და ველური ძაღლების ისტორიები, რომლებსაც ძაღლის ზებუნებრივი ძალები აქვთ, ზუსტად სიმართლე არ არის. არსებობს მტკიცებულება, რომ დაბინძურებულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ცხოველებს სიმსივნეები და თანდაყოლილი დეფექტები უფრო ხშირად უვლინდებოდათ, მაგრამ გამორიცხვის ზონა ველური ბუნებისთვის თავშესაფრად იქცა. ამბობენ, რომ გლების რაოდენობა 7-ჯერ გაიზარდა, მაგრამ ასევე მომატებულია ლინქსების, ბიზონების, ლოსების, ირემების, ტახების და დათვების რაოდენობაც. მიუხედავად ხმებისა, ზოგიერთი ტერიტორია გასაოცრად განძლეა. ნომერი 41. გამორიცხვის ზონა სრულიად საცხოვრებლად უვარგისია. კატასტროფის შემდეგ საბჭოთაებმა ელექტროსადგურის გარშემო 19 მილიანი გამორიცხვის ზონა შექმნეს. აქ ადრე 2 დიდი ქალაქი და დაახლოებით 100 სოფელი ან ფერმა იყო. ზონაში მცხოვრები ზოგიერთი ადამიანი არ იყო მზად ასასვლელად. მაგალითად, ჰანა ზავროდნაია, რომელიც დამალული იყო, მაგრამ ჯარისკაცმა იპოვა და უთხრა, რომ ჩაელაგებინა ნივთები და წასულიყო. მან პირდაპირ შეხედა ჯარისკაცს და უთხრა: "გვესროლე და საფლავი გაგვითხარე, თორემ აქ ვრჩებით." ჯარისკაცის ახსნა განმარტების შემდეგ მან უპასუხა: "რადიაცია არ მაშინებს, შიმშილი კი." ალბათ მართალიც იყო. ცხოვრება საფრთხის ზონაში ისეთი საშიში არ იყო, როგორც შეიძლება გვეგონოს. და ცხოვრება ზონაში მთლიანად არ გაჩერებულა. ხალხი მაინც დადიოდა სამსახურში. ნომერი 40. ყველა ზონის მუშაკი უკიდურეს საფრთხეშია. ასე წოდებულ გასხვისების ზონაში დაახლოებით 2,400-დან 3,000-მდე მუშაკია. ისინი მორიგეობით მუშაობენ, უვლიან ექსპლუატაციიდან გამოყვანილ რეაქტორებს და ამოწმებენ, რომ ყველაფერი წესრიგში იყოს. უმეტესობა მეცნიერები და ტექნიკოსები არიან, მაგრამ არიან ზარეულები, მედიკოსები და რამდენიმე ეროვნული გვარდიიდანაც. ისინი ჩვეულებრივ მატარებლით მიდიან სამსახურში და საღამოს ბრუნდებიან, მაგრამ როცა უკრაინის ომი დაიწყო, ზოგიერთს დარჩენა მოუწია. გულახდილად რომ თქვა, ეს დიდად სახალისო დარჩენს. უკან დარჩენილი ცხოველებიც კი ამბის ნაწილი გახდნენ ისეთი გზებით, როგორცაც ცოტა ვინმე ელოდა. ნომერი 29. მაწანწალა ძაღლები რადიოაქტიური მონსტრები არიან. კატასტროფის შემდეგ საბჭოთაებმა ხალხი გაგზავნეს, რათა დაეხოცათ შინაური ცხოველები, რომლებიც უკან დარჩნენ. მოსახლეობას უთხრეს, რომ რამდენიმე დღეში დაბრუნების და თავიანთი ძაღლების წაყვანის უფლება ექნებოდათ. ეს დაპირება არ შესრულდა. ზოგმა მათგანმა გადარჩენა ნაგვისა და გამოყენებული ბავშვის საფენების ჭამით შეძლო. Dogs of Chernobyl webgrid-ის მიხედვით, დღეს იქ დაახლოებით 500 მაწანწალა ძაღლია, რომელთაგან ბევრს მუშები კვებავენ. მათ თვალები არ უნათებთ, მაგრამ ზოგიერთ მათგანს ცოფთან ჰქონდა შეხება, რადგან ბევრი ახალი ველური ცხოველია. ცნობის მოყვარეობამ გარედან ხალხი მიიზიდა, მიუხედავად გაფრთხილებებისა. ნომერი 38. ტურისტები და მკვლევარები სასიკვდილო საფრთხეში არიან. ადრე ტურიზმი აყვავებული იყო. შეიძლება გეგონათ, რომ აკრძალულ ზონაში სიარული საშიშია. ასე არ არის, ანუ ნამდვილად არა. შეგეძლოთ ღამეც გაგეტარებინათ სასტუმროში, რომელიც თავად ჩერნობილის ქალაქში მდებარეობს, ან წასულიყავით ბელარუსის დაბინძურებულ რადიოაქტიურ ტყეებში სასეირნოდ. ერთმა თავგადასავლების მაძიებელმა მკვლევარმა მიაგნო მიტოვებულ სახლებს და მოხუც კაცს სახელად კოლია, რომელიც როგორც ჩანს არაყით და პურის ნამცეცებით იკვებებოდა. გსურთ ჩერნობილისა და სხვა კატასტროფული უბედურებების შოკის მომგვრელი სიმართლე გაიგოთ? მოიწონეთ, გააზიარეთ და გამოიწერეთ არ გამოითიახი. ჩვენ გვაქვს გასაოცარი ისტორიები იმის შესახებ, თუ როგორ მოხდა ეს ყველაფერი სინამდვილეში. ადგილობრივი კულტურა შემოქმედებითად ზოგჯერ კი მოულოდნელი გზებით შეიცვალა. ნომერი 27. ჩერნობილის არაკი რადიოაქტიურია. დიახ, ჩერნობილს თავისი არაკის ბრენდი აქვს. ეს იყო ექსპერიმენტული ბოთლი, რომელიც ბრიტანელმა და უკრაინელმა მეცნიერებმა შექმნეს დაბინძურებულ ტერიტორიებზე მოყვანილი მარცვლეულის გამოყენებით და მას ათომიკ ეწოდება. მას ჩაუტარდა რადიაციული ტესტირება და სრულიად უსაფრთხო აღმოჩნდა. გადაწყდა, რომ არაკის წარმოება შეიძლება კარგი გზა ყოფილიყო ეკონომიკური აღდგენისათვის იმ ადამიანებისთვის, ვისი ცხოვრებაც თავდაყირა დადგა. არსებობს რადიაციის ცხელი წერტილები, მაგრამ უმეტესობა ტერიტორიებისა უსაფრთხოა. კატასტროფამ ასევე გამოცადა უმაღლესი დონის ლიდერები. ნომერი 26. გორბაჩოვმა ყველაფერი იცოდა და ვერ გაართვა თავი. როდესაც კატასტროფა მოხდა, საბჭოთა კავშირის პრეზიდენტი მიხეილ გორბაჩოვი უნდა ყოფილიყო ის ადამიანი, რომელიც ქვეყანას დასავლეთთან დაახლოებდა. ამიტომაც ის გაბრაზებული იყო დაფარვის მცდელობაზე. როგორც ჩანს, მან უყვირა საბჭოთა ბირთვული იარაღის პროგრამის ზოგიერთ ხელმძღვანელს. თქვენ გითხარით, რომ ყველაფერი სრულიად უსაფრთხო იყო. თქვენ ფიქრობდით, რომ ჩვენ თქვენ ღმერთებად მიგვაჭდით. სხვა გაბრაზებულ გამოსვლაში მან თქვა, რომ მთელი სისტემა შედგებოდა მაამებლობისგან, ტრაბახისგან, მოტყუებისგან, ნეპოტიზმისგან და დისიდენტების დევნისგან. თვით საბჭოთა კავშირის ყველაზე ძლიერ კაცსაც კი არ ჰქონდა ინფორმაცია.
ზეწოლის ქვეშ მიღებულმა გადაწყვეტილებებმა გამოავლინა მონაწილეთა ნამდვილი ბუნება. ნომერი 25. ვალერი ლაგასოვი იყო სრულიად უანგარო გმირი. ვალერი ლაგასოვი იყო ერთ-ერთი იმ ადამიანთაგან, ვინც ჩერნობილის კატასტროფის შეჩერებაზე იყო დანიშნული. მედიაში ჩანს, როგორ იწერს ის ჩვენებას იმის შესახებ, თუ რა მოხდა არასწორად და როდესაც დაასრულა, თოკი აიღო. მართალია სტრესმა მასზე იმოქმედა. ასევე მართალია, რომ ის უკვე ავად იყო რადიაციით. თმას ცვიოდა და კანი ბრინჯაოსფრად ჰქონდა შეცვლილი. ამას რადიაციულ რუჯს უწოდებენ, მაგრამ ის უანგარო გმირი არ ყოფილა. ის საკუთარი გამორჩენისთვის მოქმედებდა, როცა ცდილობდა საბჭოთა კავშირის სამეცნიერო ელიტებში მაღალ პოზიციებზე ასვას. ხშირად მართავდა საღამოებს თავის ლამას სახლში, რათა პოლიტიკოსებთან დაემყარებინა კავშირები. ამის მიუხედავად მას ყოფნიდა სიმამაცე. დაეწერა: ჩერნობილის კატასტროფა არის აპოთეოზი, ყველა იმ არასწორი მართვის პიკი, რაც ათწლეულების განმავლობაში ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. დასუფთავების სამუშაოებზე მომუშავე ადამიანები ყოველთვის არ იყვნენ ისინიო, ვისაც წარმოიდგენთ. ნომერი 34. მხოლოდ კაცები მუშაობდნენ დასუფთავებასა და საავადმყოფოებში. ხშირად ფიქრობენ, რომ კატასტროფის არმოფხრაზე მხოლოდ კაცები მუშაობდნენ. ეს არასწორია. ზუსტად არ არის ცნობილი რა გააკეთეს მათ, მაგრამ მონაცემების მიხედვით 227 პაციენტიდან, რომლებიც მე-6 საავადმყოფოში მწვავე რადიაციული დასხივებით მოათავსეს, 2 ქალი იყო და მათი ჯანმრთელობა და კეთილდღეობა სხვადასხვა გზით დაზიანდა. ნომერი 33. ლიკვიდატორები ჯანმრთელობის პრობლემების გარეშე გადასჩნენ. დაახლოებით 600,000 ლიკვიდატორი მიიყვანეს რადიოაქტიური დაბინძურების შესამცირებლად. მათი დიდი ნაწილი ახალი სამხედრო მოსამსახურე იყო. საშუალოდ მათ მიიღეს უსაფრთხოდ მიჩნეული წლიური რადიაციის დოზის 120 ჯერ მეტი. რაც არ გესმით არის ის, რომ მათ ლეიკემიის, ფარისებრი ჯირკვლის კიბოს, კატარაქტის და გულ-სისხლძარღვთა პრობლემების უფრო მაღალი მაჩვენებლები ჰქონდათ. მიჩნეულია, რომ 13%-მა სტრესის გამო ნერვული სისტემის პრობლემების შესახებ განაცხადა. კვლევებმა აჩვენა, რომ მათგან ბევრმა ვერ შეძლო გამოჯამრთელება ხანგრძლივი სტრესული აშლილობებისა და არაკის ხშირი მოხმარების გამო. ადგილობრივებმა ეს მოვლენა საკუთარ თავზე გამოცადეს. სხვადასხვა ფორმით, იმის მიხედვით რამდენად ახლოს იყვნენ ისინი. ნომერი 22. ყველა ახლომდებარე მცხოვრებმა მიიღო რადიაციული დაავადება. პრიპიატის მცხოვრებმა პაშა კონდრატიევმა თქვა, რომ კატასტროფის რამეს ის, მისი ცოლი და მათი პატარა ქალიშვილები ხიდზე წავიდნენ, რომ ენახათ რა ხდებოდა სადგურზე. მის ქალიშვილ ტატიანას ასთმა განუვითარდა, რამაც ის 7 წლის შემდეგ იმსხვერპლა. იყო თუ არა რადიაცია ნაწილობრივ დამნაშავე. რთულია თქმა. აი ეს არის ჩერნობილის პრობლემა. ვერავინ თანხმდება. ზოგიერთი ამბავი, რომელიც იმ დროს ვრცელდებოდა, სინამდვილეზე უფრო უკიდურესი იყო. ნომერი 31. საბჭოთა მთავრობამ განსხვავებული აზრის მქონეები დახვრიტა. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მითია ის, რომ საბჭოთა მთავრობა ხალხს დახვრეტდა იმის გამო, რომ ისინი ხმამაღლა საუბრობდნენ. ეს იოსებ სტალინის დრო აღარ იყო. არავინ ესროდნენ, ან ვერტმფრენიდან აგდებდნენ მხოლოდ იმიტომ, რომ ბრძანებებს არ ემორჩილებოდა. მოკლე სასამართლოს გარეშე დახვრეტის დრო 10 წლეულებით ადრე დასრულდა. ყველა უბედური შემთხვევა რადიაციით არ იყო გამოწვეული. ნომერი 30. ერთი ვერტმფრენი რადიაციის გამო ჩამოვარდა. სერიალ ჩერნობილში ვხედავთ, როგორ მიფრინავს ვერტმფრენი რეაქტორის თავზე და გგონია, რომ რადიაცია აიძულებს მას ციდან ჩამოვარდნას. რადიაცია ამას არ აკეთებს, არც მაშინ, არც არასდროს. რეალურ ცხოვრებაში ვერტმფრენი ჩამოვარდა, იმიტომ რომ მისმა პროპელერმა ამწის ჯაჭვს დაარტყა. რეაქტორის გარეთ ცხოვრება გრძელდებოდა, სულ ცოტა ხნით მაინც. ნომერი 29. პრიპიატში ქაოსი მაშინვე დაიწყო. პრიპიატის საომარი ზონა არ ყოფილა განგაში, არც პანიკა. ევაკუაცია რეაქტორის აფეთქებიდან 26 საათის შემდეგ დაიწყო. უმეტესობა ჩვეულებრივ აგზელებდა დღეს. თევზაობდნენ, ევზაობდნენ, ფეხბურთს თამაშობდნენ, საცვლებს რეცხავდნენ და ტელევიზორით საბჭოთა სერიალებს უყურებდნენ. ჭორები ავარიის შესახებ სწრაფად ვრცელდებოდა, ზოგჯერ უცნაური ფორმითაც. ნომერი 28. რადიაციული დაავადება გადამდებია. კვლავაც ტელეშოუსა და ინტერნეტის გამო ბევრს გონია, რომ რადიაციულ დაავადებას შეიძლება გადაედოს იმ ადამიანებისგან, ვინც უკვე საავადმყოფოშია მოთავსებული. ეს სიმართლე არ არის. მასალები შეიძლება დაბინძურდეს, მაგრამ ადამიანები არა. თქვენ უსაფრთხოდ შეგიძლიათ მოეხვიოთ მომაკვდავ მეხანძრეს, თუნდაც მისი კანი სცილდებოდეს და თავად რადიაციული დაავადება არ დაგემართებათ. რადიაციის ეფექტები დროთა განმავლობაში ვლინდებოდა და ყველას ერთნაირად არ რეაგირებდა. ნომერი 27. რადიაციული დაავადება სწრაფი და მარტივია. ასე არ არის. ეს სასტიკი, მტანჯველი და თითქმის საშინელებათა ფილმს გავს. ერთ კაცს რადიაციისგან სახე თითქმის მოსცილდა. ის თითქმის შიშველ თავის ქალად იქცა. კანი ასევე ჩამოეშალა მის ხელებსა და ფეხებზე. ფიზიკური ზიანი შეიძლება ძალიან მძიმე ყოფილიყო, ბევრად უფრო ვიდრე უმეტესობას წარმოედგინა. ნომერი 26. რადიაციული დამწრობები ცეცხლივით მოქმედებს. როდესაც კანი და ხორცი იწყებს აძრობას, ექიმები ამას მძიმე ტენიან დესკვამაციას უწოდებენ. უკიდურეს შემთხვევებში რადიაცია ქსოვილის ნეკროზს იწვევს. ის აზიანებს უჯრედების შიგნით არსებულ DNM-ს, რაც უჯრედების სიკვდილს იწვევს. სხეული ვეღარ ახერხებს ართგენას, სისხლძარღვები ინგრევა, კანი იშლება და დაზიანება უფრო ღრმად, კუნთებშიც ვრცელდება. სხვა სიტყვებით რომ თქვათ, ეს იმაზე უარესია, ვიდრე წარმოიდგენთ. სახლში დაბრუნება შეიძლება ოცნებად ჩანდა. ნომერი 25. მაცხოვრებლებს სახლში დაბრუნება აღარ შეეძლოთ. რამდენიმე თვის შემდეგ მათ სახლში დაბრუნების უფლება მისცეს.
წესები იყო, რომ არ შეეძლოთ რაიმე დიდი ნივთის წამოღება, რაც მტვერს დააგროვებდა, მაგალითად მაგიდები ან სკამები. ბავშვების სათამაშოების წაღებაც არ შეიძლებოდა. ტელევიზორებიც კი აკრძალული იყო. გაცნობილ ადგილებშიც კი ყველაფერი მოულოდნელად შეიცვალა. ნომერი 24. პრიპიატი მხისიერად უდაბნოდ გადაიქცა. დაბრუნებულმა მაცხოვრებლებმა ბევრი მჟავერდზე ნახეს. ელექტროენერგია, რა თქმა უნდა, დიდი ხნის განმავლობაში გათიშული იყო. ნატალი ოვჩენკომ ფოტოები გადაიღო. ზოგმა ადამიანმა ძვირფასეულობა ან ანტიკვარიატი წაიღო. სხვებმა ჭურჭელი ან საყვარელი ცხრის ტყავის ქუთუკები წაიღეს. ხოლო 4 საათი ჰქონდათ ნივთების ასაღებად. შემდეგ ისევ ავტობუსში უნდა დაბრუნებულიყვნენ. თუ რამე ზედმეტი ჰქონდათ, ეუბნებოდნენ, რომ ვერ წაიღებდნენ. ყოველდღიური ცხოვრება და ჩვეული წესრიგი მოულოდნელად ახალი წესებისა და კონტროლის ქვეშ მოექცა. ნომერი 23. საბჭოთა ხელისუფლება ყველაფერს მკაცრად აკონტროლებდა. ევაკუაციის შემდეგ. წიგნი Midnight in Chernobyl წერს, რომ ხალხი ცდილობდა გრთამი მიეცა, რათა აკრძალული ნივთები ქალაქიდან გაეტანათ. არ ვიცით გამოუვიდათ თუ არა, მაგრამ ზოგიერთ მეორადი ნივთების მაღაზიას მოულოდნელად ბევრად მეტი საქონელი გაუჩნდა. ფული ცოტა იყო, მაგრამ ევაკუირებულები სრულად მიტოვებულები არ ყოფილან. საბჭოთა მთავრობა ოჯახის უფროსებს დაახლოებით 4000 რუბლს უხდიდა კომპენსაციის სახით, პლუს დამატებით თითოეულ ოჯახის წევრზე. იმ დროს ნორმალური ლადა დაახლოებით 7000-8000 რუბლი ღირდა. მთლიანობაში ქვეყნის მასშტაბით შემოწირულობები დაახლოებით 500 მილიონ რუბლად იყო შეფასებული. ევაკუირებულთა ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა. ნომერი 22. ევაკუირებულები სრულად მიტოვებულები იყვნენ. გავრცელებული აზრია, რომ პრიპიატის მოსახლეობას ყურადღება არ მიაქციეს. ეს სიმართლე არ არის, ნაწილობრივ. მთავრობამ ბევრისთვის სახლების აშენება დაიწყო. 150 სახლი აშენდა ჩერნობილიდან, დაახლოებით 62 მილში. სულ 11500 კერძო სახლი აშენდა და კიდევ 13000 ბინა კიევში და სხვა ქალაქებში. გარე დამკვირვებლებმა ყურადღება მიაქციეს როგორც ძალისხმევას, ასევე გამოწვევებს. ნომერი 21. დასავლეთი მხოლოდ აკრიტიკებდა SSRK-ს. ყველაფერი დასავლეთში ანტისაბჭოთა არ ყოფილა. დასავლეთმა აპლოდისმენტები დაუკრა ადამიანებს, რომლებმაც ააშენეს სარკოფაგი, რეაქტორის გარშემო უზარმაზარი ფარი. მშენებლები როგორც გმირები ეწვივნენ აშეთეშოსსა და დიდ ბრიტანეთს. 90,000 ადამიანმა ის 200 დღეში ააშენა. ეს მხოლოდ საინჟინრო მიღწევა არ იყო, არამედ მათი სიცოცხლისთვის დიდი რისკიც იყო. ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ცივი ომი გრძელდებოდა, მათ დასავლეთისგან პატივისცემა მიიღეს, ხოლო კატასტროფის ფინანსური და პოლიტიკური ხარჯები სწრაფად გაიზარდა. ნომერი 20. ჩერნობილის კატასტროფამ მარტო საბჭოთა კავშირი გააკოტრა. შეფასებები განსხვავდება, მაგრამ კატასტროფამ შეიძლება 128 მილიარდი დოლარი დაუჯდათ. იმ დროს, როცა ფული ძალიან ცოტა იყო. მოგვიანებით გავრცელდა ხმები, თითქოს CIA-მ გამოიწვია ეს ავარია და რომ ასე ყოფილიყო ნამდვილად დაეხმარებოდა საბჭოთა კავშირის დაშლას 5 წლის შემდეგ. მაგრამ არა, CIA-ს ამასთან არანაირი კავშირი არ ჰქონდა. და ყველაზე საშიში ადგილი გახდა ყველაზე დიდი მითების წყარო. მე-19 სპილოს ფეხი წამებში კლავს ადამიანს. ამბობდნენ, რომ დედამიწაზე ყველაზე რადიოაქტიური ადგილი იყო ჩერნობილის სპილოს ფეხი. სპილოს ფეხი იყო გამდნარი ბიუთული საწვავის, ბეტონის, ქვიშისა და ფოლადის ნაზავი, რომლებიც აფეთქების დროს ერთმანეთს შეერწყა. მოსაზრება იყო, რომ თუ მის გვერდით 30 წამით დადგებოდი, გარანტირებული ტანჯვით სიკვდილი გელოდა. 1986 წელს გამოსხივება იმდენად ძლიერი იყო, რომ რამდენიმე წუთიც კი მომაკვდინებელი იქნებოდა. 30 წამი უსაფრთხო არ იქნებოდა, მაგრამ გადარჩებოდი. კიდევ 2016 წელსაც მის სიახლოვეს რამდენიმე საათის გატარება მომაკვდინებელ დოზას მოგცემდა და სტერეოტიპებით ხშირად გადაჭარბებული იყო. ნომერი 18. საბჭოთა ჩინოვნიკები მუდმივად სვამდნენ არახს. გავრცელებული მცდარი წარმოდგენაა, რომ 80-იან წლებში საბჭოთა ხალხი, მათ შორის ჩერნობილის განძვანელობა, მუდმივად სვამდნენ არახს. ეს ასახულია ჩერნობილის სატელევიზიო სერიალშიც, როცა ულიანა კომაიუკი თავრობის წარმომადგენელს ეწინააღმდეგება და რა თქმა უნდა, მას ხელში არაყის ჭიქა უჭიროს. გარდა ამისა, ასე ღიად არაყის სმა არ მოხდებოდა. თავრობა ანტიალკოჰოლურ კამპანიას ატარებდა. ამანაც იმუშავა, მნიშვნელოვნად შეამცირა სიკვდილიანობა და გაზარდა სიცოცხლის ხანგრძლივობა. ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, რომ ოფიციალური პირი სამსახურში ასე ღიად სვამდა. მოკლედ, სამსახურში დათრობა დასალური სტერეოტიპი იყო. მედიცინასაც კი ჰქონდა თავისი ზღვარი იმასთან ბრძოლაში, რაც მოხდა. ნომერი 17. სამედიცინო მკურნალობამ გადაარჩინა მსხვერპლთა უმეტესობა. პაციენტები უკვე ძალიან მძიმე მდგომარეობაში იყვნენ. 13 ადამიანიდან, რომლებმაც ძვლის ტვინის ტრანსპლანტაცია მიიღეს, მხოლოდ 2-მა შეძლო გადარჩენა და ამის მოყოლა. ბირთვული აფეთქება იმას ნიშნავს, რომ გინდათ, სხვა ქვეყნებმა იცოდნენ საფრთხეების შესახებ, ხომ ასეა? ინფორმაცია ნელა ვრცელდებოდა, რაც გაუგებროვებს იწვევდა. ნომერი 16. SSRK-მ მაშინვე აცნობა მსოფლიოს. საბჭოთა მთავრობამ კატასტროფა დამალა. სწორედ შვედეთმა ატეხა განგაში დანარჩენ მსოფლიოს შორის. SSRK კვლავ დუმდა, როცა შვედეთის ფორსმარკის ბირთვულ ელექტროსადგურში რადიაციის დეტექტორებმა არანორმალური მაჩვენებლები აჩვენეს. მიუხედავად ზემოქმედებისა, ყველა ერთნაირად არ დაზარალებულა. ნომერი 15. ყველა ვინც ზემოქმედებას დაექვემდებარა, სწრაფად გარდაიცვალა. ასე არ ყოფილა. ზოგიერთი ყველაზე მეტად დაზარალებული ხანგრძლივადაც კი იცოცხლა. ბორის სტოლიარჩუკი, იმ ღამით მორიგე უფროსი საკონტროლო ინჟინერი, გადარჩა.
იმ ოთახში მყოფთაგან სხვები ვერ გადარჩნენ. სტოლიარჩუკს მძიმე რადიაციული სინდრომი განუვითარდა, მაგრამ 2018 წელსაც კი ის ბიუთულ ენერგეტიკაში მუშაობდა. ისინიც კი, ვინც პასუხისგებელი იყო, გადარჩნენ, თუმცა მათი ცხოვრება შეიცვალა. ნომერი 14. ყველა ოფიციალური პირი რადიაციის ზემოქმედებით გარდაიცვალა. ბორის შერპინა იყო კომისიის ხელმძღვანელი, რომელიც ავარიის გამოძიებას აწარმოებდა. ჩერნობილის შემდეგ ის აღარასდროს იყო ისეთი, როგორიც ადრე. მას ცხოვრებაში რამდენიმე გული შეტევა ჰქონდა და ჩერნობილის შემდეგ ის კატეხილი ადამიანი იყო. ის 1990 წელს 70 წლის ასაკში გარდაიცვალა, მაგრამ გარდაიცვალა თუ არა რადიაციის ზემოქმედების გამო. ამის თმა შეუძლებელია. ის კიბოთი გარდაიცვალა, რომელსაც ცხადია, ბევრი მიზეზი შეიძლება ჰქონდეს, მაგრამ თუ ეს რადიაციის გამო იყო, ამას ვერავინ გაიგებდა. საბჭოთა კავშირის ჯანდაცვის სამინისტრომ 1988 წელს საიდუმლო დადგენილებას მოაწერა ხელი, რომლის მიხედვითაც რადიაცია სიკვდილის მიზეზად მხოლოდ შეზღუდულ შემთხვევებში შეიძლებოდა დაფიქსირებულიყო. ბევრმა ადამიანმა მითებზე მეტად დიდხანს იცოცხლა. ნომერი 13. ჩერნობილის ბაბუშკები რადიაციისგან სწრაფად დაიღუპნენ. უფროსი ასაკის რუსებს გადატანილი ჰქონდათ შიმშილობა, ომი და მასობრივი მკვლელობები. ცოტა რადიაცია მათ ვერ შეაჩერებდა. სამოსლები, ანუ თვითდასახლებულები, რომელთა შორისაც ბევრი ქალი იყო და მათ ჩერნობილის ბაბუშკებს ეძახდნენ, გამართულად ცხოვრობდნენ გამორიცხვის ზონაში. მათთვის წასვლა უფრო საშიში იქნებოდა, რადგან ეს დიდი სტრესი იქნებოდა. ერთ-ერთმა თქვა, თუ წახვალ მოკვდები, ვინც წავიდა, ახლა უფრო ცუდად არიან, ისინი ყველანი სევდით კვდებიან. 1987 წელს თვითდასახლებულების რაოდენობა დაახლოებით 1200 იყო. 2021 წელს კი 100 დარჩა. არა, ეს საფრთხის გამო არ იყო. ისინი ყველანი სიბერის გამო გარდაიცვალნენ. 2021 წელს საშუალო ასაკი 70-დან 80 წლამდე იყო. ის, რაც მაცხოვრებლებს ნამდვილად აშინებდათ, ხშირად არ იყო ის, რასაც გარედან ფიქრობდნენ. ნომერი 12. რადიაცია იყო მაცხოვრებლების ყველაზე დიდი შიში. ერთ თვითდასახლებულს კითხეს, რა აშინებდა ყველაზე მეტად? როგორ ფიქრობთ, რა უპასუხა? რადიაცია, ქურდები ან დაუმორჩილებელი ჯარისკაცები? არა თქვა მან, გველები და მგლები. შფოთვას და შის თავისი მუდმივი გავლენა ჰქონდა. ნომერი 11. რადიაცია იყო მთავარი გრძელვადიანი პრობლემა. ადამიანები იმდენად შეშინებულები იყვნენ რადიაციისა და მუტანტი ბავშვების გამო, რომ მათი შფოთვის დონე უკიდურესად გაიზარდა. შიში ერთგვარი რადიოფობია იყო და ადამიანებს სტრესს უჩენდა. მონაცემები აჩვენებდა, რომ ევაკუირებულთა სიგარეტის და ალკოჰოლის მოხმარება 40%-ით გაიზარდა. ეს შეესაბამებოდა დეპრესიის, პოსტტრაუმული სტრესული აშლილობისა და შფოთვის ზრდის მაჩვენებლებს. რადიოაქტიურმა ნალექმა იმოქმედა იმ რეგიონებზეც, რომლებიც სადგურიდან შორს იყო, თუმცა ყოველთვის არა იმ გზებით, როგორც წარმოედგინათ. ნომერი 10. რადიოაქტიურმა ნალექმა დასავლეთ ევროპას საშიშ ადგილად აქცია. უელსში ცხრები ძოვდნენ მიწაზე, რომელსაც რადიოაქტიური ღრუბლებისგან წვიმა გადაჰქვერდა. როგორც ყველა დანარჩენი, უელსელებსაც არ იცოდნენ კატასტროფის შემდეგ, რამდენად შეიძლებოდა დაზარალებულიყვნენ. ყველა შეშინებული იყო. საბოლოოდ ეს უფრო მათ ჯიბეებს შეეხო, ვიდრე სხეულებს. მეურნეებს აზარ შეეძლოთ ბაზარზე თავიანთი ბადგნის ხორცის ან საქონლის ხორცის გატიდვა. 344 უელსური ფერმა შეზღუდვებში მოაქციეს. 40 ფუნტიანი ცხოველი ბაზარზე უცებ 10-12 ფუნტად იყიდებოდა. მაგრამ სინამდვილეში ის ცხრები ან მათი ხორცი ადამიანებისთვის საშიში არ იყო. მუტაციების შესახებ ცნობები ხშირად გადაჭარბებული ან არასწორად გაგებული იყო. ნომერი 9. მუტანტი ცხოველები ევროპაში გამოჩნდნენ. ერთი მეურნის თქმით, ჩვეულებრივზე მეტი არანორმალური ბატკანი იბადებოდა. შეიძლება პარანოიდული იყო, თუმცა არ არსებობს კვლევები, რომლებიც ადასტურებს, რომ ის მართალი იყო. ადამიანების რეაქციები ფრთხილობიდან უკიდურესობამდე მერყეობდა. ნომერი 8. ადამიანებმა გონივრულად რეაგირეს კატასტროფაზე. იმ დროს მსოფლიოში პარანოის მასიური ტალღა იყო. ბევრ ადგილას ხალხმა რძის სმა შეწყვიტა. მშობლები რძეს ნიჟარაში ასხამდნენ, თითქოს ძროხები ბნელში ანათებდნენ. ზოგ ქვეყანაში ბოსნეული ბაზრებში გაუკიდავი დარჩა. ბავშვებს ეუბნებოდნენ, არ დამსდარიყვნენ ბალახზე და არ ეთამაშათ ქვიშის უთებში, რადგან წვიმას შეიძლებოდა რადიაციული ნალექი დაეტოვებინა. ეს იყო ძველი კარგად ნაცნობი შიში და დეზინფორმაცია, რომელსაც არა სოციალური მედია, არამედ ტაბლოიდური სიახლეები და ჭორები ავრცელებდნენ. ზოგიერთი სამუშაო სადგურში ფიზიკურად მძიმე იყო, მაგრამ არა იმგვარად, როგორც ჭორები ამბობდა. მე-7. ჩერნობილის მაღაროელები შიშვლები მუშაობდნენ. მაღაროელებს რეაქტორის ქვეშ უნდა გაეთხარათ გვირაბი, რათა შეეჩერებინათ რადიაციით გაჟღენთილი ლავის წყლის ფენამდე მიღწევა და შესაძლოა ევროპის ნახევრის დაღუპვა. ისინი ძალიან ოფლიანობდნენ და ტანსაცმლის რამდენიმე ნაწილი გაიხადეს, მაგრამ ისინი არასდროს გაშიშვლებულან. როგორც არ უნდა იყოს, ლავა იქამდე ვერ მივიდა, ასე რომ მათი სამუშაო საჭირო არც კი აღმოჩნდა. ხოლოდ ერთი ადამიანის ქმედებამ არ გამოიწვია კატასტროფა. მე-6. რამდენიმე არაკომპეტენტურმა ოპერატორმა გამოიწვია კატასტროფა, თუმცა ეს სიმართლე არ არის. საბჭოთა ბიუთულ სისტემაში მომუშავე ხალხმა უკვე იცოდა, რომ საფრთხეები არსებობდა. უსაფრთხოების პროცედურები ზოგჯერ უგულებელყილი ყოფილი იყო, მაგრამ უფრო ღრმა პრობლემა თვითონ რეაქტორი და მთელი სისტემის მართვის წესი იყო. რეაქტორის დიზაინს სერიოზული ნაკლოვანებები ჰქონდა. გაფრთხილებები უგულებელყოფილი იყო, მაგრამ საიდუმლოების კულტურა იმას ნიშნავდა, რომ პრობლემებზე ღიად არ საუბრობდნენ. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, კატასტროფა მხოლოდ რამდენიმე კაცის ბრალი არ იყო საკონტროლო ოთახში. ეს მთელი სისტემის შედეგი იყო.
ზოგიერთი ამბავი ყველაზე პირად ტრაგედიებზე იყო კონცენტრირებული, მაგრამ ისინი ყოველთვის ზუსტი არ იყო. მეხუთე, ბავშვმა რადიაცია შეიწოვა, რათა დედა გადაერჩინა. მეხანძრე ვასილი იგნატენკო წარმოუდგენლად მძიმე სიკვდილით გარდაიცვალა, მაგრამ მისი ცოლი ლიუდმილა იმ დროს ორსულად იყო. საშიშროებას უქმნიდა თუ არა ის თავის ჯერ კიდევ დაუბადებელ შვილს, როცა დაშლილ ქმარს გვერდით ედგა. მისი ბავშვი დაბადებიდან რამდენიმე საათში თანდაყოლილი გულის მანკითა და ციროზით გარდაიცვალა. შორი იყო, რომ ვასილისგან რადიაციული მოწამლა გადაედო. ეს საერთოდ არ არის სიმართლე. ვასილი საავადმყოფოში რადიოაქტიური არ ყოფილა. ლიუდმილა შესაძლოა სხვა დროსაც მიახლოებოდა რადიაციას და არანაირი შანსი არ არსებობს, რომ ნაყოფმა დედა უნებლიე თვითდაწირვით გადაარჩინოს. მეხანძრეებმა წარმოუდგენელ სიტუაციებს შეეჯახნენ, რაც როგორც სიმამაცეს, ისე წესებს ცდიდა. მეოთხე, მეხანძრეებს წარმოუდგენა არ ჰქონდათ საფრთხის შესახებ. ისინი სრულად უცოდინარმი არ ყოფილან, როგორც შეიძლება გსმენიათ. მათგან ერთმა ანატოლი ზახაროვმა თავის კოლეგას უთხრა: აქ წარმოუდგენლად დიდი რაოდენობის რადიაცია უნდა იყოს. გაგვიმართლებს თუ დილამდე ცოცხლები დავრჩებით. მაინც მათ არ იცოდნენ, რომ რეაქტორი იწოდა. ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს ჩვეულებრივი ხანძარი იყო. ზოგმა შეცდომით სახურავზე ავიდა, რათა შლანგებიდან წყალი რეაქტორზე დაესხათ და ისინი იმდენად დიდი რაოდენობის რადიაციამ დააზიანა, რომ ედგაც საავადმყოფოში თვალის ფერი ყავის ფერიდან ლურჯად შეეცვალა. სხვა კაც რადიაციულმა დამწრობებმა გულზე ბუშტუკები გაუჩინა, მაგრამ განსხვავებით სხვებისგან მათ იცოდნენ საფრთხე. ზახაროვმა თქვა: რა თქმა უნდა ვიცოდით. თუ წესებს დავიცავდით, რეაქტორს ახლოსაც არ მივეკარებოდით, მაგრამ ეს მორალური ვალდებულება იყო, ჩვენი მოვალეობა. ჩვენ კამიკაძეები ვიყავით. ზოგი შედეგი მყისიერი იყო, ზოგი კი დროთა განმავლობაში განვითარდა. მესამე, რადიაციული დამწრობა კონტაქტისთანავე ხდება. ალექსანდრე იევჩენკო იყო ის ადამიანი, რომელმაც კარი გაუღო თავის სამ კოლეგას, რომლებმაც საბედისწერო შეცდომა დაუშვეს და რეაქტორის დარბაზში შევიდნენ. მაგრამ იევჩენკოს კანი მყისიერად არ დაუწყოს. რადიაცია ცეცხლივით არ მოქმედებს. საწესიხებინების შემდეგ თმა ჩამოეცალა, კანზე მახინჯი ბუშტუკები გაუჩნდა, ყველაფერი სტკიოდა, შემდეგ კი დაიწყო გაშავება. ამბობდა, თავს უჩხულად გრძნობდი. საბედნიეროდ მისმა ორგანიზმმა კანის გადანერგვა მიიღო, სისხლის გადასმამ და სისხლძარღვების ტრანსპლანტაციამ დანარჩენი გააკეთა. როცა სხვა კაცები იღუპებოდნენ, ის გადარჩა და არ იცოდა რატომ. ისინი ბრმავდებოდნენ, შემდეგ სისხლი უინფიცირდებოდათ, სხეულის ნაწილების ცვიოდათ და მათი საწოლი ცარიელი რჩებოდა. ეს არის ის, რაც ზოგადად არ ესმით. ყველა ადამიანი განსხვავებულად რეაგირებს და ზოგისთვის ორგანიზმი ამას სხვებზე ნაკლებად იტანს. ზემოქმედებაზე რეაქციები ძალიან განსხვავდებოდა და შედეგებმა ადამიანების ცხოვრება მოულოდნელად შეცვალა. მეორე, გადარჩენილები კვლავ რადიოაქტიურ საფრთხეს წარმოადგენდნენ. პარანოის პანდემიის გამო, როცა ალექსანდრე იევჩენკო საკმარისად გამოჯამრთელდა, რომ ნორმალური ცხოვრება გაეგრძელებინა, ადამიანები ქუჩაში რომ ხედავდნენ, მეორე მხარეს გადადიოდნენ. ისინი ფიქრობდნენ, რომ ის რადიოაქტიური იყო. როგორც ატომური ბომბის გადარჩენილებს იაპონიაში, ჩერნობილის მსხვერპლებსაც ისე უყურებდნენ, თითქოს მათ შავი ჭირი ჰქონდათ. ალექსანდრეს სიმამაცისთვის მედლები დააჯილდოვეს, მაგრამ მას ურჩხულივით ექცეოდნენ. მან თქვა, რომ რადიოფობიამ მისი ცხოვრება ძალიან გაართულა. თვითონ წინა ხაზზეც კი ადამიანები ყოველთვის იმ მდგომარეობაში არ იყვნენ, როგორც მათ წარმოაჩენდნენ. პირველი, ყვინთავებმა თავი შესწირეს და მაშინვე დაიღუპნენ. ალექსეი ანონენკო, ვალერი ბესპილოვი და ბორის ბარანოვი. ესენი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც მისია უნდა შეასრულონ, საიდანაც იცოდნენ, რომ შეიძლება აღარ დაბრუნებულიყვნენ. მათ უნდა გაევლოთ წყალში, რომელიც ძალიან დაბინძურებულად მიიჩნეოდა და გაეხსნათ სარქველები, რათა კიდევ ერთი აფეთქება აეცილებინათ. თუმცა, არსებობს გარკვეული ტყუილებიც. ისინი გმირულად არ გამოცხადდნენ მოხალისეებად წასასვლელად. მათ დაავალეს თავიანთი სამუშაოს შესრულება. ეს მათი მორიგეობა იყო, არც დრამა, არც კამათი და საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ მათი მისია ისეთი საშიში არ ყოფილა, როგორც თავიდან ეგონათ. მილიონობით დაღუპული მთელ ევროპაში. არა, თუნდაც კიდევ ერთი აფეთქება მომხდარიყო, შესაძლოა უკრაინასა და ბელარუსში კიდევ რამდენიმე ათეული ადამიანი დაღუპულიყო. მაგრამ ეს მსოფლიო მასშტაბის კატასტროფა არ იქნებოდა და ისინი ყველა მაშინვე არ დაღუპულან. ბორის ბარანოვი 2005 წელს გულის შეტევით გარდაიცვალა, მაგრამ დანარჩენები დღესაც ცოცხლები არიან. Reddit-ზე გავრცელდა ჭორი, რომ ანონენკოს საცხოვრებელი კომპლექსი ომის დროს რუსულმა შაჰედის დრონმა დააზიანა. ამას ვერ ვადასტურებთ, მაგრამ ნამდვილად ვიცით, რომ მან კიევი დატოვა, რადგან იქ ყოფნა საშიში იყო. ისინი მართლაც ჯოჯოხეთური მისიის შესრულებაზე იყვნენ, რომელიც ნებისმიერ წამს კატასტროფით შეიძლებოდა დასრულებულიყო. უყურეთ ჩერნობილის სუიციდის რაზმს. სამ ადამიანს, რომლებმაც კიდევ უფრო მძიმე ბირთვული კატასტროფა აღკვეთეს და გაიგეთ, როგორ შეაჩერეს ისინი კიდევ უფრო დიდი უბედურება. ან დააწყაპონეთ ამ ვიდეოზე.